დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გილოცავთ კიდევ ერთხელ ყველას ბარბარობის დღესასწაულს და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს შემოგვიერთდა ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. მამა გიორგი, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად დაგვლოცეთ. მადლობა რომ მომიწვიეთ წმინდა ბარბარემ და წმინდა იოანე დამასკელმა დაგვლოცოს ყველა. ორი დიდი წმინდანი ხსენებაა დღეს სოფლიო მასშტაბის ბუნებრივია. გილოცავთ მამა გიორგი და ძალიან დიდი მადლობა რომ დღევანდელ დღეს მოახერხეთ და ხართ ჩვენთან ერთად კიდევ ერთხელ. ბუნებრივია ჩვენ წმინდა ბარბარეს ცხოვრებაზე გვინდა რომ გავამახვილოთ ყურადღება. მამა ხშირად ჩვენ აღნიშნავთ ხოლმე დღესასწაულებს ვილოცავთ ერთმანეთს აი ამ შემთხვევაში ბარბარობას, მაგრამ შეიძლება ვერ ხვდებოდეთ და არ ვიცოდეთ არსი დღესასწაულის და ამიტომ აი ვინ იყო წმინდა ბარბარე, კიდევ ერთხელ რომ გავახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რა ღვაწლი აქვს მას ღვთის წინაშე და რატომ შეირაცხა იგი წმინდანად. თანამედროვე ქრისტიანებს, ამ შემთხვევაში ქართველი ქრისტიანები ვთქვათ, თავისებური რაღაც გარკვეული შეხედულებები და მოქმედებები გვახასიათებს ყველა საეკლესიო დღესასწაული ჩვენთვის ხორციელ სიამოვნებასთან და ხორციელ რაღაც გარკვეულ მოვლენასთან არის დაკავშირებული. აი იმიტომ არის რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა მკითხა უკვე და მომწერა რომ აი რატო იჭმება, რატო უნდა მომზადდეს ლობიანები და ასე შემდეგ. პავლე მოციქული ბრძანებს რომ მომბაძეთ მე როგორც მე ქრისტეს. ჩვენთვის წმინდანის ცხოვრება და წმინდანის ხსენება დაკავშირებულია მხოლოდ სულიერ ზრდასთან, სულიერ შემეცნებასთან. მე უნდა წავიკითხო და ვიცოდე წმინდა ბარბარეს და წმინდა იოანე დამასკელის ცხოვრება მხოლოდ იმიტომ, რომ მივემსგავსო მათ, რომ ჩემი ცხოვრების წესი იყოს სულიერი ცხოვრება, გამოვიდე ყოველგვარი ხორციელი რაღაც გარკვეული სიამოვნებიდან და ხორციელი ქმედებებიდან და აი ამ დღეს ან შობის მარხვაში მაინც შედარებით უკეთესი გავხდე. წარმოიდგინეთ ახლა რომ აი მე-4 საუკუნეში ცხოვრობდა ქალწული, რომელიც მამის ნებიერა იყო ფაქტიურად. მამას ძალიან უყვარდა, დედის ერთა იყო, დედა ადრე გარდაეცვალა და მამამ მას აუშენა, ახლა შეიძლება თანამედროვე ადამიანი ვერ გაიგოს რა არის კოშკი და რა არის აბანოს აშენებაში რა არის თქვა სიამოვნება, ხო? დიდი სიამოვნება იყო, რომ ყველას არ ქონდა აბანო და ყველას არ ქონდა კოშკი. და ამ შემთხვევაში 2 სარკმელი იყო და 3 სარკმელის დატანება მოითხოვა. აქაც თითქოს რაღაც ისეთი ზღაპრული დამოკიდებულება იყოს. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ რასაც ხორციელი სიამოვნება შეადგენდა და რასაც ხორციელი სიამოვნებიდან იღებდნენ მაშინდელი ქრისტიანები, ბარბარემ ის აქცია სულიერ სიამოვნება და სულიერ კეთილდღეობად. ჩაკეტილი ყავდა მამას, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი იყო, მაგრამ რამდენჯერმე მისცა თავისუფლება რომ გამოსულიყო ქუჩაში მას, ქრისტიანი ქალწულები ხვდებიან და უქადაგებენ იესო ქრისტეს შესახებ და ამის მერე ის უკვე დაინტერესდება ჭეშმარიტი ღმერთით და როცა მამა წასულია სამოგზაუროდ, სთხოვს მუშებს რომ 2 სარკმელის ნაცვლად, რომელიც იყო სიმბოლო მზის და მთვარის კულტების, დაეტანებინათ 3 სარკმელი წმინდა სამების სახელზე. ეს ნიშნავდა ბარბარეს გაქრისტიანებას, მაშინ ახალი ცხოვრების დაწყებას. ანუ აქედან ჩვენ უნდა გულისხმოვყოთ, როცა შენ ხარ ქრისტიანი, შენი ხორციელი სიამოვნება უნდა გადაიტანოს სულიერ სიამოვნებაში და შენთვის თავარი კრედო, თავარი რწმენა, თავარი მიზანი უნდა იყოს სულიერი ცხოვრება, სულიერი აზროვნება და უფალთან ახლოს ყოფნა. მე ვფიქრობ, რომ დღეს სასურველია ვისაუბროთ შინაგანი და გარეგანი ქრისტიანობის თაობაზე და თუ რა არის ეს მოგახსენებთ. აი გარეგანი ქრისტიანობა რა არის? აი დღეს ბარბარობაა, წირვაზე მივდივარ, არ მოდიხარ, არ ლოცულობ, აი მე ეს გავაკეთე, ის გავაკეთე, ლობიანები გამოვაცხე უკვე, ან გადმოვიდე, მოგილოცო და ასე შემდეგ. როცა შენ აფიშირებ, რომ მიდიხარ წირვაზე, როგორ ლოცულობ, მოძღვარი ყავს და ხას უსვავ ხშირად, რომ აი მე მოწყალებას გავცემ, ყველას დაანახე, ჩამოდიხარ კორპუსიდან ან გამოდიხარ სახლიდან და მოკლედ ერთ ამბავში ხარ, რომ აი წირვაზე მიდიხარ და თქვენ რატო არ მოდიხარ და მე ესეთი ვარ და შენ ესეთი ხარ. ასეთ ადამიანებს ქრისტემ უთხრა, რომ თეთრად შეფითქილი საფლავები ხართ. გარეგნულად ვინც ცხოვრობენ, რა არის შინაგანი ქრისტიანობა? აი წარმოიდგინეთ ერთ ქალაქში ცხოვრობდა ძალიან ლამაზი მეძავი, რომელიც ასე ვთქვათ, ყველა თავის კლიენტთან ამყარებდა ხორციელ ურთიერთობას. და ერთხელაც ამ ლამაზ ქალბატონთან, რომელიც ამორალური ცხოვრებით ცხოვრობდა, მივიდა ქალაქის ბატონი, თავარი და უთხრა, რომ შენ თუ სიძვას თავს დაანებებ, მე ცოლად შეგირთავ. დაფიქრდა ეს ადამიანი, ბუნებრივია, ახლა კარგია ხო ბატონის მეუღლეობა და თანხმდა და დაიწყო ცხოვრება ამ ბატონის სახლში. მისი ფანჯარა, მისი ოთახის ფანჯარა აივანი გადიოდა ქუჩაში, ქუჩის ხარეზე და ყოველდღე აკითხავდნენ მას ძველი კლიენტები, ასე ვთქვათ. და უსტვენდნენ, ეძახოდნენ, რომ აი ჩამოდი, გახსოვს ჩვენ როგორ კარგად ვიყავით ერთად.
აი მენატრები, შენ არ გენატრები და ასე შემდეგ და აი ახლა რა ხდება დაუკვირდეთ კარგად ეს ქალბატონი თითებს იკეთებს ყურებში რომ არ გაიგოს აი ძველი ცხოვრების ძახილი ლოთის ცოლისგან განსხვავებით ხო ლოთის ცოლი ბრუნდება უკან იყურება უკან და გადის სიღრმისეულ ოთახში რომ ხმა არ მიწვდეს ძველი ცხოვრების და ძველი კლიენტების მე მგონი ძნელი არ არის მიხედვით ამის რომ ეს არის ჩვენი სული რომელიც მეძავობდა ღმერთმა გვიპოვნა დაეწინდა ჩვენზე ღმერთი ვიცით რომ ეკლესია არის ზალი საზლო უფლისა და ჩვენ მოგვიყვანა ეკლესიაში მაგრამ ჩვენ ყოველ დღე გვესმის ეს ძველი ცხოვრება გვისდევენ ხო ეშმაკი და მისი სუპოსტასები მაგრამ ჩვენ უნდა რაღაც სიღრმეში შევიმალოთ ჩავიმალოთ დაბლა უნდა ჩავიდეთ სადმე ისეთ ადგილას რომ არ მოგწვდეს ხმა ძველი ცხოვრების ზუსტად აი ეს ბარბარეს ცხოვრება ივანე დამასკელის ცხოვრება და სხვა დიდი წმინდანების ცხოვრება სხვა არაფერია თუ არა იმის რომ აი მე ახლა მივბაძო ამ ადამიანებს და ჩავახშო ჩემში ძველი ხმები რომელიც ყველას გვაწუხებს დილით თუ საღამოდ და სასურველი იქნება რომ დღეს მაინც გავიაზროთ კარგად რა ღვაწლი გვაქვს უფლის წინაშე აი ძალიან ბევრი ადამიანი ალბათ დამეთანხმებით ეს აცხადებს რომ აი დღეს მე აიდიბარაც არ ავიღებ ქრისტე ისე მიყვარს და მე ქრისტე მიყვარს და ვეკითხები ახლა საზოგადოებას აი რაში გამოიხატება ჩვენი ქრისტეს სიყვარული ხო ჩვენ გვიყვარს ქრისტე და ბარბარე იმიტომ რომ ხორციელი კეთილდღეობა მქონდეს, ოჯახი მქონდეს, კარგად მოწყობილი, ყველაფერი კარგად იყოს. ჩვენთვის გვინდა ყველაფერი მატერიალი, ჩვენ თანამედროვე წარმართი ქრისტიანები ვართ, რომ ყველაფერი გვინდა ჩვენთვის. აი, ხო შედით ნებისმიერ ტაძარში და წმინდა ბარბარეს წინ უფრო მეტი სანთელი იქნება, ვიდრე იესო ქრისტეს ხატის წინ. რატო არის ოს პირდო ტრიუმფუნტელი ყველაზე მეტად უყვართ, იმიტომ რომ მატერიალური შემწე გონიათ, წყალებში ვიდახი გონიათ. ასევე გეტყვით ახლა მე შეიძლება ვიღაცა შემეკამათოს, მაგრამ აი წმინდა ბარბარე ითვლება ბავშვების ფარველად, მაღაროებლების ფარველად, თასვლილების ფარველად, მაგრამ მაპატია ცოტა მინდა რომ ჩვენი დამოკიდებულება ცოტა უფრო გავაზლიერო, რომ შეიძლება ჩვენ ღმერთს ფუნქციები დაუკარგოთ ამით, ისმით? რომ ბარბარე კი არ არის ფარველი, ბარბარე მეოხია ხალხურად. თუ ბარბარე ამის ფარველია, წმინდა ნიკოლოზი მის ფარველია, ღმერთს ფუნქციები აღარ აქვს ფაქტობრივად მაშინ და ჩვენ უკვე ღმერთი კი აღარ გვინდა და გარკვეულ წმინდანებს ვევედრებით, რომ ჩვენ შვილები კარგად იყვნენ, მატერიალური კეთილდღეობა მქონდეს, ოჯახი მქონდეს კარგად და ასე შემდეგ. ხოთაშორის ამაზე მახსოვს ერთხელ ჩვენთან ერთ-ერთმა სასულიერო პირმა შეაჩერა ყურადღება, როცა მამა გაბრიელი არ იყო წმინდანა შერაცხული, გახსოვთ რა ხდებოდა რა სავისთავად კარგი იყო, მაგრამ თქვა რომ გარწმუნებული რომ მამა გაბრიელი ძალიან წინსო, რომ ხალხი იმედის მამა გაბრიელი საფლობს ისე რომ ტაძარში არჩიო სამთავროში და არც მოილოცავსო. თუ რაღაცა ხანდახან ხდება ეს აი ფანატიზმი და ფარისეულური დამოკიდებულება, რა თქვენ ძალიან. ტოტაზია. რაც მომხმარებლურ დამოკიდებულებასთან არის კავშირში. აი რაღაცას რომ გამოელი და ეს ბრალი წაუყენეს ელისაბედ ქრისტეს ებრაელებმა ზილოტემმა განსაკუთრებით რომ მოეხდინა აჯანყება, გაექცია რომაელები და დაემყარებინა სამეფო ისრაელში, ანუ როდის აღადგენო ისრაელის სამეფოსო ქრისტე ეუბნება სანამ თქვენ სულიერ მონობაში ხართ არაფერი გეშველებათ ასე ვარ ჩვენც ქართველები ხო ჩვენგან ეთხოვენ ყოველთვის აი რა გვეშველება აი როგორ იქნება რანაირად იქნება ეუბნებით რომ თქვენ ხართ სულიერ მონობაში შემოკარგებო სანამ ქართველები და საქართველოში მაცხოვრებელი ადამიანები არ გავქრისტიანდებით ისე როგორც იყო ბარბარე როგორც იყო იონე დამასკელი როგორც იყო პავლე პეტრე და ასე შემდეგ მანამდე ყოველთვის უკმაყოფილობაში ვიქნებით და ყოველთვის ისეთი მართლობა გვეყოლება როგორცაც ვიმსახურებთ ამიტომ არ შეიძლება ასე მე იმის ხარაზე ვარ მე ამის ხარაზე ვარ და აქავე დავძენ რომ აი ვის უნდა მივბაზოთ ჩვენ ხო არის ესეთი მაგრამ ვის უნდა სახარებაში წერია ლუკას სახარებაში მე-12 თავში თვითონ ქრისტე ამბობს რომ კეთილგონიერი მონა როცა ელოდება ბატონს რომელიც არ არის სახში ხო ყოველთვის არის მზად და როცა ბატონი მოვა და აკაკუნებს რასაც ყვი აი იცი რა არამცალია ეხლა მე რაღაცას ჭამს ვავ შარვალს ვაუთოვებ ან აბაზანაში ვარ არა მაშინვე უღებს კარებს იმიტომ რომ მზად არის რომ ბატონს შეხვდეს და ვინც არ არის მზად ზოგი შეიძლება ამდოს სოციალურ ქსელში იყოს ზოგი შეიძლება კეიფოვდეს ზოგი მოკლედ ძალიან ბევრი ადამიანი არ არის მზად აი ქრისტე აკაკუნებს ჩვენი გულის კარებს და არ გვესმის რატო არ გვესმის ძალიან მაღალ ხმაზეა მუსიკა ჩართული და ძალიან სხვა რაღაცებითა ვარ დაკავებული. ხშირად მამა გიორგი აი ამასთან დაკავშირებით ხალხს გონია რომ მართლა აუცილებლად ხილოთ იესო ქრისტეონა ვიხვლოთ რომელიმე წმინდანი დაუშვათ და მაშინ მივიღებთ, მაგრამ
შეიძლება არ არის პატერიკია და გადმოცემა რომ ქრისტე მოვიდა შეიძლება რიგითი მთხოვნელის სახით, მეზობლის სახით, თუნდაც იმის სახით, ვინც შეურაცხყოფას გვაყენებს და თანდაულობას ვითხოვთ ჩვენ ქრისტესგან. მე გვეძლება საშუალება თავი დაავადოთ, მაგრამ არა იმ წუთში გვახსენდება მრისხანება და პატივმოყვარეობა. კარგად გამახსენე კახაბერ თვითონ ამბობს ქრისტე რომ შიოდაო და არ მაჭამეთო ხო? ამდო სიტყვი რომ მე როდის გნახე ამ მდგომარეობაში, მე ის ვიღაც მათხოვარი დავენახე, შენ რა შუაში ხარ. ეხლა ქრისტე რომ მართლა გამოგვეცხადოს, ყველა მიცივდება და ყველა რაში ჭირდება შენი დახმარება ქრისტეს ეხლა ხო? რაში ჭირდება? აქედან გამომდინარე, უნდა ჩვენ დღევანდელ დღეს და საერთოდ მარხვაში და დიდი წმინდანების სცენების დროს უნდა მივხვდეთ, რანაირად მიუბაძეთ მათ, როგორც მათ ქრისტეს, რომ იმარტვილა ქალწულმა გოგონ დღეს ძალიან ბევრი დამეთანხმეთ ახალგაზრდა გოგონა ბარბარეს ასაკში, ეკლესიაში კი არა. ისეთი ცხოვრები ცხოვრობენ, საერთოდ ბარბარე, ვისაც ქვია, ეხლა არ ეწყინოს, ხო? იქნებ დაფიქრდნენ ბარბარები, ნინოები, მარინები, ეკატერინები და ვისი მიბაძავი უნდა იყოს. როგორი ცხოვრებითა ცხოვრობენ? ბარბარე ქვია და ვიღაცას ბაძავ, ხო, არ დავასახელებ, ხო, არავის შეურაცხყოფას არ მივაყენებ. იგივე გიორგი ქვია და ბაძავ ვიღაც ჯუმბერის, ხო? ხო, და ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სახელს და უნდა ეს დავფიქრდეთ ამაზე. მამა გიორგი, ისე ბავშვების კურნების თემას რომ დაუბრუნდეთ, მართლაც აი ხალხში არის გავრცელებული ასე და არის ესეთი ხალხური ტრადიცია, რომ წმინდა ბარბარეს განსაკუთრებით ევედრებიან სწორედ ბავშვებისათვის, ბავშვების კურნებისათვის. ეს იმიტომ ხო არა, რომ თვითონაც იყო მოზარდი, ანუ თითქმის ბავშვურ ასაკში იყო, როდესაც ეს მარტვილობა მან ღვთის წინაშე აღასრულა და გარდა ამისა, ბევრი კურნების ისტორია, რა თქმა უნდა, ღვთისძალითა და მეოხებით წმინდა ბარბარეს მიერ იყო აღსრულებული და ეს ხომ არ არის მიზეზი. ზუსტად მასია, ელისაბედ, იმიტომ რომ ის ადამიანი ძალიან ახალგაზრდა იყო, რომ იმარტვილა ქრისტესთვის. ამიტომ მე ვევედრები, რომ როგორც შენ იმარტვილე და გაიმარჯვე, მე დამეხმარე, ევედრე ქრისტეს ჩემთვის. რატო პავლე მოციქულს არ ვევედრებით, რომ სიბძნე მოგცეს და განათლება? რატო ივანე დამასკელს არ ვევედრებით, რომ ღვთისმეტყველებაში გავერკვიოთ, რომ არცოდენ არცოდვაო, რომ ვიძახით, ხო? აგიმეთ, როდის მე ქსვენია ელისაბედ თქვას თვითონ, რომ წმინდა ივანე დამასკელი რა შეგვეხმარება, ხო? გისმი, როდის მე ქსვენიათ? არა, ხო? პეტრე მოციქული რა შეგვეხმარება? წმენაში არ გაგვაძლიერებს? ხო? სიყვარულში ივანე ღვთისმეტყველი არ გაგვაძლიერებს? ახლა მარტო რატო მაინც და მაინც ლობიანი, რატო მაინც და მაინც სახლის ყიდვა გაყიდვა არის მთავარი კაცო და რატო არის სპირტუა ტრიუმფუნტელი მეტი ვიდრე წმინდა გიორგი ვინმესთვის ან რომელიმე სხვა წმინდანი, ხო? დღევანდელი იგივე იულიანა ხალხო გესმით რომ ახალგაზრდა გოგოა ისიც და ხედავს რომ აი ამ გოგონამ ასე იმარტვილა საკუთარმა მამამ გამოასალმა სიცოცხლეს წავიდა და ქალაქის მერს ეუბნება რომ მეც ქრისტიანი ვარ, გესმით ეს რამხელა რამე, ეს ნიშნავდა რომ მე მზათა ვარ ეხლა რომ ვეწამო. რომელი გააკეთებს ეხლა ამას, ხო და რა ითხოვ უზღმეთი ჩვენგან ამას? ეს ხო ამა ჩვენგან ერთი მამა ჩვენ რომელი მამა მოკლავს შვილს, რატო არ დადიხარ ეკლესიაში ან რატო ხარ წარმართიო, ხო პირიქით. თხოვთ, ხა ჩემი შვილი იყო გუშინ წირვაზე და მიხარობდა, რომ აი ჩემი შვილი იყო წირვაზე. ხო და აი ესე უნდა გვიხაროდეს და ასე უნდა უთხრათ ჩვენ შვილებს, რომ აი ისე კი არა რომ აი შენ ცუდი ხარ, უყვირი ხარ, შეურაცხყოფას აყენებ, არა. აი შენ დედა რო ხარ და მამა რო ხარ და ქრისტიანი რო ხარ, იმდენად თბილი და თავდაბალი უნდა იყო, რომ შენი შვილები აი ესე ფატიშჭუკებით უკამნა მოყვებოდნენ წიწილებივით წირვაზე. კარგი რამახსენეთ, მაგალითი მიბაძო, რომ იულიანა რომელს ბარბარეს რო დაინახა ეს მარტვილობა რწმენა, მას გავუშთა სურვილი. ალბათ მაინც ყველაზე კარგი მაგალითი არის პირადი მაგალითი, იქნება მოძღვრის იქნება, იერარქიის იქნება, თუ რიგითი ადამიანის ჩვენ გვახსოვს ერთმეს აროველი სიტყვები, რომ თუ გადარჩები შენოდათ მენთი ცხოვრება ათასები ცხოვრდებიან, ხო? რამდენად აუცილებელი ესეც მამა გიორგი თანამედროვე სამყაროში და ნებისმიერ დროს ბუნებრივია, რომ ქრისტიანი, როცა ქრისტიანი, ანუ ქრისტეს მიბაძავი უნდა იყო, ხო? თუ ქრისტიანს ვიძახით, ხო? ანუ ქრისტე ცნებები ის მოძღვრება და პირადი სახელი გვაქვს ახაბერ სულ ყველას ქრისტიანები და მორჩა. პირადი სახელი გვაქვს მე. ესაა გასაგებია ვისკენ უნდა იყოს სწორება, რომ შენი მაგალითი სხვას გაუჩინო სურვილი, რომ რა კარგი ყოფილა ქრისტიანობა, რა კარგი წმენა ეკლესიურობა, რომ მეც გავხდე, ხო? აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად გვერგოვა ხოლმე ეს პასუხისგებლობა ჩვენ და ხანდახან შეიძლება პირიქით ვაფკოლებთ ჩვენ ძალებში ქრისტიანობა. მე მგონი დამეთანხმდებით, რომ ყველა ვაცხადებთ, რომ მოიკლო მრევლმა ეკლესიაში. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვერ მივბაძეთ, ვერ ვბაძავთ ქრისტეს და შესაბამისად წმინდანებს და ხალხს მოწყინდა ერთი და იგივე სიარული, წირო არ მიდიხარ, ხო? სულიერად რო არ იზდები, შენში არანაირი სიწმინდე რო არ გამოისახა და რო ჩამორჩე ამ ყველაფერს, მოგწყინდა და წამოხვედი ეკლესიიდან. ამიტომ დღეს იმაზე კი არ უნდა ვიფიქროთ, რომ აი რამდენი ლობიანი გამოვაცხოთ და დღეს მეკვლეობასაც ეძახიან. ხო, აი ესეც თავისთავად ცუდი გეტყვით, ელისაბედ, ლობიანები არ მოყვარს და იმიტომ ვერ ვძი ლობიანებს. არც ის არის, აი გეტყვი რომ რადიკალური აზროვნება ძალიან ცუდია. გარკვეული მოძღვარი ახლა აცხადებს რომ ბარბარე იმიტომ კი არ ეწამა რომ თქვენ ლობიანები ჭამოთ და ან ზოგი ამბობს რომ აუ ლობიანები უნდა გამოვაცხოთ და მამაოს უნდა მივართო. არც ის არის კარგი რომ გომოოფ ლობიანებს არ გააკეთო და არც ის არის კარგი რომ გამოვაცხოთ. თავარი არ გამოგჩეს ამას. თავარი ის არის უბრალოდ უნდა
იცოდე რომ ლობიანზე არ უნდა გაჩერდეთ და ლობიანი უნდა გვახსენებდეს და მე ხომ ვისარგებლებ და გეტყვით რომ ქართულ პანთეონში იყო მზის დედა ბარბალას კულტი. ანუ იგივე აისი ქვია, ხო? მას უცხობდნენ ბორბალიდან მოდის. რგვალი ფორმის ღვეზელებს. ბარბალე მე-4 საუკუნეში იყო ბარბარე და ლობიო მე-17 საუკუნეში შემოვიდა, ხო? უბრალოდ ის ღვეზელი არ ვიცი რისგან კეთდებოდა, შეიძლება ოსპი იყო შიგა, შეიძლება სხვა რა კარტოფილიც არ იყო მაშინ, ხო? საინტერესო ის იცვებოდა, მაგრამ კარგად ჩავანაცვლეთ მე ჩვენ იმ იმიტომ რომ არხვის პერიოდია. ღვეზელში ლობიანად გადაიქცა, ხო? და ბარბალა და ესე იგი ის იყო ქალის კულტი იყო, სქესიც დაემთხვა, ქალწული იყო ბარბარე და სახელი ბარბარე და ბარბალაც გავს. ბევრი ბარბარობას იზრდება დღეს, როგორც მინაობას, მინაობას. როგორც სვანეთში გუდანის ჯვარი და ხახმატის ჯვარი და თვარის კულტი და წმინდა გიორგი შეერწყა ერთმანეთს, ხო? მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ ლობიანი არაფერს არ გვიშლის ხელს, მაგრამ იქ ამე კარტოფილის ღვეზელი მიყვარს კაცო და კარტოფილის ღვეზელი უნდა მივართვა ჩემ ზღვარს ან ჩემ სულიერას. აქ არ არის ლაპარაკი, უბრალოდ ჩვენ თავარი გვავიწყდება, გესმით და მეორე და მესამე ხარისხოვანზე გადავდივართ. მამა გიორგი თქვენ ძალიან მეკვლეობა და ბედობას უწოდებენ დღევანდელ. რაღაცა მომილოცად დილას და რა ხო არის ეს საიდან მოდის, რომ დაუშვათ 17-ში რაღაც ბედობაა დაკავშირებული და მეკვლეობა ეგრეთ წოდებული. მაგას ნამდვილად ვერ მივაკვირდი ახაბე საიდან მოდის, მაგრამ ესეც წარმართულია, ბუნებრივია, იმიტომ რომ რა ბედობაზეა საუბარი და რა მეკვლეობაზეა საუბარი ხალხო, როცა აი ამ დროს ჩვენ უნდა დავფიქრდეთ იმაზე, რომ ასეთი დიდი წმინდანი ყავს, რომელიც შევიყვართ. ის არ იყო რუსი, ხო? ზოგს რუსი გონია რომ იყო სირიიდან, დღევანდელი სირიიდან ფინიკია. ამოიგინეთ. და მე მგონი რომ საქართველოში ყველაზე მეტად ჩვენც პატრის ბარბარე. სოფლიო წმინდანია, მაგრამ აი საქართველოში განსაკუთრებით გვიყვარს. რატო? იმიტომ რომ ჩვენი ლამაზი ქალიშვილები ძალიან ბევრი მარტვილობდა ბარბარესავით. დიახ. მამა გიორგი, აი დღეს როდესაც ამდენი საშუალება არის, რომ ადამიანმა ჭეშმარიტება შეიმეცნოს. ანუ ქრისტიანობა იქ ადაგება, ვთქვათ, სიტყვითაც, საქმითაც, არის ლიტერატურა, აი ჩვენი ტელევიზია მაგალითად კონკრეტულად თუ ჩვენი ქვეყნის მაგალითზე ვიტყვით და ასე შემდეგ უამრავი სასულიერო პირია, ტაძრებია და ასე შემდეგ. აი წმინდა ბარბარემ კი აი ესე თავისით შეიმეცნა ჭეშმარიტება, შეიძლება ითქვას, სანამ ის გაიცნობდა ქალწულებს, რომლებმაც უქადაგეს ქრისტიანობა, თვითონ მივიდა ჭეშმარიტი ღმერთის აღიარებამდე. აი რა არის აი ამ ეპიზოდიდან გამომდინარე წმინდა ბარბარეს მისი ცხოვრების გზავნილი შეიძლება ითქვას თანამედროვე სამყაროში. აი რა შეგიძლიათ რომ აი გითხრათ ამის შესახებ. ძალიან საინტერესო და ღრმა კითხვაა, გამახსენდა იოანე უბრალოდ ნეტარი ავგუსტინეს ცხოვრება, ახსარება ქვია მის ციკლს, ძალიან საინტერესოა და გიჩვენოთ რომ წაიკითხოთ, ის ამბობს ასეთ რამეს, რომ ადამიანის სული ისეთი ბუნებისაა, რომ დაბადებიდანვე ეძებს თავის შემომქმედს და სანამ არ იპოვნის, მანამდე არ ჩერდება. აი მაგით უნდა მივხვდე, რომ სულიერი და გონიერი არსება ხარ, რომ არ მარტო ბარბარე, ყველა გონიერი ადამიანი ხვდება ნოსტალგიას განიცდის, ნოსტოს ალგეოს ნიშნავს დაკარგულის ხსოვნას, რომ გაწუხებს, რომ რაღაცა აი ყველა ადამიანის გონებაში არის 64-ის ხსოვნა, რომ ხვდები რომ ფული გაქვს, მანქანა გაქვს, სახლი გაქვს, არი გაქვს, ყველაფერი რაღაცა გაკლია კიდე გაკლია, რაღაცა შენი გონება ეძებს იმას, რაც დაკარგა, დაკარგულ 64-ს ეძებს. ხო და ბარბარე ძალიან გონიერი იყო და მიხვდა რომ ის არც ხორციელი აბანო, არც ის კოშკი, არც მამის სიყვარული, არაფერი ეს არაფერს არ წარმოადგენს, გარდა იმ რაღაცა უხილავი ზეაარსებისა, რომელიც ყველა ადამიანს უნდა სულში ყავდეს და აი დღეს ყველა თუ არ ვეძებდით აქამდე, უნდა მივხვდეთ რომ როგორც ბარბარემ იპოვნა და იოანემ იპოვნა და იპოვნა იულიანამ, ასე ჩვენმა სულმაც უნდა იპოვნოს. ოღონდ მოდი რა ხას გავუსვავ ახლა ეკლესიური ცხოვრება სხვა რამეა და ქრისტიანული ცხოვრება სხვა რამეა. ძალიან ბევრი ეკლესიურები ვართ. ისევ იმ ლობიანებით, მისვლით, ზიარებით, ახსარებით, მაგრამ შეიძლება ადამიანი ეკლესიაში დადიოდეს ძალიან ხშირად. მაგრამ ქრისტიანად არ ცხოვრობდეს. თუმცა ქრისტიანობა თუ არსებობს ეკლესიური ცხოვრების გარშემო. აგაშენ ადღმ ერთმა ხო და ეკლესიური ცხოვრება ქრისტეს მიმდევრობას ნიშნავს, მაგრამ შეიძლება ადამიანი გაჩერდეს აქ, ყველა წესი და კანონი დაიცვას, როგორც ძველი აღთქმის ეკლესიის ფარისეულებმა, მაგრამ ვერ იცნობს ქრისტე. ქრისტე მოვიდა და ვერ იცნეს. რატო ვერ იცნეს? იმიტომ რომ არ ჭირდებოდათ. და დღეს ძალიან ბევრი თანამედროვე ადამიანს უკვე ქრისტე აღარ ჭირდება. თავისი ფარველი წმინდანი ყავს, თავისი მოძღვარი ყავს, თავისი ეკლესია აქვს, თავისი აქვს ყველაფერი და ქრისტე აღარ ჭირდება, იმიტომ რომ ქრისტე ეუბნება რომ მე შემომიდექიო. ქრისტე ეუბნება რომ ქვეყანაზე ჭირი გექნებათო და ჩვენ ჭირი არ გვინდა, ხო? ჩვენ ყველაფერი კარგი გვინდა. რომელი წინამძღოლი ეუბნება თავის მიმდევრებს, რომ თუ მე გამომყვებითო ჭირი გექნებათო, ხო? ხო ასე ეუბნება.
რომელი ეუბნება, ბუდა ეუბნებოდა, მუჰამედი ეუბნებოდა თუ ასე შემდეგ. ჩვენ არ გვინდა ქრისტე, ჩვენ გვინდა ეკლესიურად დავდივარ ეკლესიაში, რომ ყველაფერი იყოს კარგად. როგორც კი გასასწრებში ჩავარდები, აი ძალიან ბევრი მეუბნება. იცი რატო ვარ დავდიოდი, მამა, პრობლემები მქონდა. პრობლემები რო მქონდა, ჩემო კარგო, მაგიტომ უნდა მოხვიდე ეკლესიაში, თორე ჯანმრთელი ადამიანი სამართყოფოში მიდის, ხო არ მიდის არა? აი აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი მიდის ქრისტესკენ. სწორება არის ქრისტესკენ, ეტალონი არის ქრისტე და არა ბარბარე და არა ივანე დამასკელი და არა იულიანა. აქედან გამომდინარე, ჩვენ აი ამ დიდმა წმინდანებმა უნდა მიგვიყვანონ ქრისტესთან, უნდა მივბაზოთ მათ, როგორც მათ ქრისტეს. დანარჩენი ყველაფერი მოგვეცემა, აი პირდაპირ ასე ამბობს თვითონ იესო ქრისტე მათეს სახარებაში, რომ უპირველეს ყოვლისა ეძებეთ სასუფეველი ცათა და სიმართლე მისი, ამ ჭეშმარიტი აღმსარებლობა, როგორც თქვით, ეკლესიური ცხოვრება და დანარჩენი ყველაფერი მოგეცემათ, იმიტომ რომ ამასო წარმართები ეძებენო, რასაც თქვენ ახლა ითხოვთ. და ჩვენ წარმართებივით ვეძებთ ქრისტეში, ეკლესიაში და ყველაფერში ვეძებთ კეთილდღეობას ხორციელ. აი მე არაფერი არ მომივიდეს ოღონდ, სხვა უნდა აწამონ, სხვა უნდა აცანჯვარს, სხვა უნდა მოკვდეს, სხვა უნდა დასნეულდეს, მაგრამ მე არაფერი არ უნდა მომივიდეს. მამა გიორგი თქვენ ბძანეთ თავიდან, ხო და აი მართლა არის ხოლმე რომ რაღაც ზეპირად ვადიდებთ, ეხლა დღეს ძალიან ბევრი მართლა საბედნიერია რომ ესე ვადიდებთ საქართველოს ბარბარობას, მაგრამ ძალიან ცოტა თუ იცით მის ცხოვრების შესახებ. მათ შორის შეიძლება დღეს ბევრი წირვაზე მივიდეს, მაგრამ არსი რატო ვადიდებთ წმინდა ბარბარეს არ იციან. ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია გავიაზროთ ხოლმე, რას ვადიდებთ, აი ავდექით დღეს დილას წავედით წირვაზე, ვიდექით 2 საათი, რას რატო რავადიდეთ ხო და განსაკუთრებით მათ ვისაც შვილი ყავს ბარბარე დაარქვეს ბარბარე და აუხსნათ ბავშვებს რომ ვის სახელი ქვია ვის უნდა მიბაძო რატო ქვიათ ბარბარე ხო საიდან არის ეს რომ ბარბარე ამდენი რატო ერქმევა ეს რო ის განათლება და შემეცნება ვიცოდეთ დღესასწაულზე კონკრეტული წმინდანი ვისაც ვადიდებთ მე ძალიან მომხრევ ვარ და ვთხოვ ჩემს სულიერ შვილებს ხშირად რომ თავისი სიტყვებითაც ილოცონ. რა თქმა უნდა. აი წამოვდექი ხო ბარბარობა ხალხი. ნუ ჩართავი მაინც და მაინც იმ საინფორმაციოს და რაღაცას ყველაფერი გამორთე შენ თავში მიდი ხატებთან. ჩვენ ხო ხატები ესე გვაქვს აი ჩვენსა და ხატებს შორის არის შუშები ესმით? ხატ შუშა არ უნდა გქონდეს. რატო აქვს შუშები იცი რომ ელისაბედს არ ეწყინება ჩვენი პუჩების სასხი არ გადავიდეს ხატზე ხო? არ შეიძლება ხატს უფრთხილდებით ამ ხატს უფრთხილდებით არ უნდა ხატ შუშა ხატს რო უყურებ შენ თავს ხედავ მე სარკესავითა ჩანს მე გესმით იქ რომ მე უყურებ ბარბარეს შენ თავს ხედავ ირეკლავს ეს და გამოსახული მიდი ხატთან ბარბარეს ხატთან და უთხარი დიდო მოწამეო ბარბარე მე უღირს და უკეთურს და ლოცვები რო არ შემიძლია და ელემენტარული რაღაცა რო არ შემიძლია ეხლა მე არავინ არ დამხვდება დაბლა და ჯვარზე არ გამაკრავენ მაგრამ გეხვეწები გამაძლიერე რომ ლოცვა შევძლო სწორად თავდაბალი ვიყო, ქრისტიანული სიყვარული მქონდეს, ძნელია ამ ყველაფრის გაკეთება. თუ საშუალება არის, წადი წირვაზე თუ არა და სამსახურში რო წახვალ. იმ დღეს მაინც ნუიჭორავებ, იმ დღეს მაინც ნუ განეკითხავ, იმ დღეს მაინც ნუიჭხუბებ და რა შეგიძლია ის ღვაწლი გასწია. აბარა, იმ დღეს ყავაში ნუ ჩაიხედები მაინც და მაინც, ხო? სხვა დროსაც ერთი დღე მაინც ეცი პატი. და ისეთი რამე არც სხვა დროს. ეხლა როგორ ხდება? ეხლა მივიდნენ ყველა სამსახურებში, ლობიანებს ამოიღებენ, ვინც არ ამოიღებს, თუ შენ წარმართი ხარ, არაფერი არ აქცამს. ეტყვიან და რაღაც ნახევარ საათში ისე გამებედა. ნახევარ საათში მე განიხილავენ ინაugurაციაზე, ვინ დაესწრო, ვინ არ იყო, ვინ როგორ იყო, ის რას გავდა, ეს როგორ ლაპარაკობდა და ასე შემდეგ. მამა გიორგი და კიდევ ერთი მომენტი, წმინდა ბარბარეს ასევე ევედრებიან, რომ დაიცვას ადამიანი უზიარებლად ამ ქვეყნიდან გასვლისგან. და ბევრი ბარძიმით არის გამოხატული. კი, ხოდა შორის მე მგონი ერთ-ერთი წმინდანია რო ბარძიმით. ეს გადმოცემა. ასეთი გადმოცემაა, რომ ის აზიარებდა თითქოს აი ომში დაჭრილ ჯარისკაცებს. კი, ფარველებასაც არის ხანდახან. მამა პაის თავის ცხოვრებაში იხსენებს, ასე მივიდოდი. მაგრამ მე წყაროს ვერ მივაგენე, ხა სპეციალურად გადავაოლე თვალი, მაგრამ მე როცა წყაროს ვერ ვნახულობ, მაშინ არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ რაღაცა მეთქვის აწერია. ყოველთვის კითხეთ ხოლმე ელისაბედ, როცა ვინმე რამეს გვასწავლის, წყარო დაასახელოს, იმიტომ რომ წყაროზე გაგონილ ამბებით არ უნდა ვილაპარაკოთ წმინდანზე. მაგრამ თავარი ის არის, რომ თუ მე ბარბარე დამეხმარება სულიერ ცხოვრებაში, მე ჩემით მივალდა ვეზიარები და მე მივხვდები, რატო უნდა ვეზიარო, რო ვეზიარები, რა მნიშვნელობა აქვს ამას, რომ ჩემში შემოდის ქრისტე, რომელიც მე დამეხმარება სულიერ ცხოვრებაში, რომ უკეთესი ადამიანი გავხდე. აი დღეს მაინც მოდი დავიწყოთ უკეთესი ცხოვრება, რომ დღეს შედარებით უკეთესები ვიყოთ, ვიდრე გუშინ და გუშინ წინ ვიყავით, ხო? და ფიქრობ, რომ აი დღეს კარგია ორშაბათი როა რაღაც და რაბედნიერებაა რა, ახლა იმიტომ კი რა ვაქ ვზივარ თქვენთან, რომ აი შეგიძლია რომ ჩართო ტელევიზორი, შეხვიდე სოციალურ ქსელში და გიქადაგებენ ამ წმინდანებს. შენ წაკითხვაც აღარ გინდა, გესმის? აი არ გინდა რომ წაიკითხო. გელაპარაკება მოძღვარი. შენ რა გინდა ხა ყურები ლოცვებსაც მომყარი, ხო? ისმენთ თქვა, ანუ ჩვენ ტელევიზია იძლევა იმის საშუალებას, ასევე საპატრიარქოს რადიო არსებობს. შვიდგზის ლოცვები, დილის საღამოს ლოცვები. ზიარების ლოცვები. მაპატიე და ცოტა დათური სამსახური მგონია ეგ რა. ადამიანი კოტრიალოს ლოგინში ჩართავს უსმენს ლოცვებს, ყველაფერს, ბარბარეზე მოუყვეს, ლოცვები წაუკითხეს
მალე ალბათ ხუდერს გამოიძახებს რომ მოდი ბარე მაზე არის ხო, ნუ ბუნებრივია. აქნას ღმერთმა და ეს ეკლესია. ამის მიზანი არ არის ის რომ ვიღაცა გავაზარმოთ, ამის მიზანი ის არ შეუულია ზოგი დაუძლურებულია, ზოგს კითხვა მასიურად ყველა ამას აკეთებს უკვე. სამწუხაროდ ეს ხდება. და კითხვა სხვა რამეა და მოსმენას კითხვით უკვე შენ იტაპე შენში შემოდის ყველაფერი და ხა თუ ვინმეს თვალები აწუხებს და ვერ კითხულობს, გასაგებია. მასიურად გადავიდა ყველა უკვე სახლის ქრისტიანობაზე, უკვე ტრანსლაცია მიდის ტელევიზიიდან, უყურებს როგორ ხდება, იქ კომენტატორები აკეთებენ მოცეცხული რას ნიშნავს, კვერექსი რას ნიშნავს. რაბედნიერება ეს ყველაფერი. თუმცა მამა თუ ადამიანი საერთოდ არ მიდიოდა არც აპირებდა რომ წასულიყო და ტელევიზიით მოისმენს, გაიგებს ღვთის სიტყვას, წირვას მოусმენს, ეგეც მე მგონი კარგია და წინ გადათქმულინა ბიჭი. მე შეიძლება მოუნდეს და დაესწროს წავიდეს. აშკარად ნიჭიერი ჟურნალისტი ხარ ელისაბედ, ზუსტად აი ხალხისთვის ლაპარაკობ ეხლა რომ აი ჩვენ ისე უნდა ვილაპარაკოთ რომ როგორც კი ტელევიზორს გამორთავენ, უნდა გაიქცნენ წირვაზე მაშინვე, ან გადაშალონ კიდე წაიკითხონ კარგად და ან მართლა თქვან ეხლა სამსახურებში რომ მივლენ ეხლა ლობიანი შეინახე მოდი აღარ განვიკითხოთ ის ვინც დღეს დააგვიანა აი ვინც გუშინ სხვაგან იყო ან ვიცი რომ ის არასწორი ცხოვრებით ცხოვრობს ხო აი რაღაცა შევცვალოთ ცხოვრებაში ერთ სოდვაზე გავიმარჯვოთ მოდი დღეს ენა გავაჩეროთ რა განკითხვაში ნუ იქნებით ან თბილად მივესალმოთ ერთმანეთს იცით რა ბედნიერება იქნება აი მართლა ბარბარე დაგლოცავს ჩვენ ბევრ ტაძარში 10 საათზე დაიწყება წირვა და ასე რომ ვიც არაპირებდა წირვას წასვლას თუ თქვენი საუბრით მაინც გავიშთოთ სურვილი შეგიძლიათ ჩემი არა ჩვენი საუბრით ძალიან დიდი მადლობა მამა გიორგი შევახსენოთ მაყურებელს სტუდიაში საუბრობდნენ არის ყველაზე მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი